მეგობრებო, აი მეც სტაუბრუნდი და დღე ისევ ვთამაშობ Minecraft-ს რიგით მეორე ნაწილს და აი არა მიშენებია სახლი და გადავწყვიტე ასეთ ადგილას ვიცხოვრო. რატო არის ახლა ორი ლოგინი? შეიძლება ერთი მეგობარი შემომემატოს, შეიძლება, არ ვიცი, შეიძლება არ შემომატოს. 4-5 ვიდეოს შემდეგ ვნახავთ შემოვა თუ არა. მოდი ავიღოთ ახლა და წავიდეთ ვიმაინეროთ და დღეს აი ეს დაეთმობა მაინერობას. ო, რამდენი ვიწვალე ხო მართლა? შეხედეთ, რამდენი ვიწვალე. აი აქით ხუთჯერ მოვკვდი მარტო მე. აი ჩეთი არ მაქვს ჩაგდებული და ბიზაშვილმა რაღაცა ქნა და ერთი წუთი მეგობრებო, გიორგი გადი გარეთ. ჯუმად. ჯუმად და გარეთ. ხო. ხო და ო, არ იღება? ხო, გავაღეთ და აუ. დავაი, ავიღო ესეც და თორჩებიც. რა იცი რა დამჭირდება? დამჭირდება რა მჭირდება გეგანა თორჩები. მოდი ახლა რიგის მიხედვით დავალაგებ. აქ უნდა იყოს წერაქვი, აქ ნიჩაბი, აქ ეს, აქ ეს, ან ბოლოში კი ეს. არ მოდი და აი ესეც დავადოთ. მოდი ამის მაგივრად ხო რა რაცა კარგია, აჰა. და ჩავიდეთ, ამ მოკლეზე ჩავიდეთ გრძელად. მოკლეზე გრძელად, მოკლეზე გრძელად. მოკლეზე კაროჩე რა არის? მოკლე ვაიმე. მეგობრებო, ახლა მე მოვკვდი. ამიტომ აი იქ აჩენო ყველაფერი ბიჭო. დავა ჩავიდა გრძლაზე. დავბრუნდი, კაროჩე დავბრუნდი და მგონი ბევრი ნივთი დავკარგე. მგონი. აგერ ხმალიც. რა? ხმალი. ხო, ხმალი. ეს ასე, ხო, ასე. აქ უნდა იყოს რკინის. ნის შემდეგ ნახე ქვის ეიპლი. ხო. და ცხვრის ხორცი. ცხვრის ხორცი აღარაა. აგერა. გამიკვირდა ცხვრის ხორცი სადაა კაცო. კაროჩე ავიდა. ცხვრის ხორცი ხუთი. აუ. აუ ხო მართლა კაცი ჩავაცვა ტუფლები. ხო, აჩუჩები აცვია. და მე ვნახე აქ სადღაც ძალიან დიდი მაღარო. ხო. აი. აი ისიც, აი ძალიან დიდი არა, არა ეს არა. სად წავიდა? აი, აქიდანია. ო, სადაა? ო, ო, ლავა. კრიპერი. არა გაფეთქა ღმერთმა. არა გაფეთქა ღმერთმა. აი ვიშოვეთ უკვე. აუ. აუ ხო, სადაა გამახსენდა. ავიდეთ და აქედან იყო, აი აქ. რო არ მეწვა, პირდაპირ დავდგი შუქვრა თუ რაღაცა ჯანდაბა. აქედან. ხო, დავბრუნდები. ხო და აქ როგორი ასასვლელია ახლა. მოიცა ამაზე ავალ და აქ ასე. აი ესეთია. აი აქ შეხედეთ. დუ. ხო, უკვე ჩამოსული ვიყავი. დავაი მოვიმარჯვეთ თორჩვები და დავეშვით ქვემოთკენ უფრო. დავბრუნდები. დავბრუნდი. ქვალები ვიპოვე მხოლოდ, აი გზად არაფერი არ შემხვდა. თუ ვერ დავინახე, არ ვიცი. აი ახლა ავიართ. არა, აი ვიართ რა. და გავუყვები შემდეგი გზით. მოდი. არაა კარგი მაღარო ესე იგი. ხო. და ერთი რამითაა მაგარი მარტო. არაფერიც არ არის. აა, რკინა. შენი განახვა როგორ გამიხარდა. ვა, ჩემი რა გამიხარდა შენი დანახვა, იცი რკინაო. ხო. წაედით ახლა. პარკურის ბაბა ვარ ხალხნო. ხო. აზრი არ ქონდა აქ ჩასვლას. აი, სად ვარ? და სახლი იყო აი იქ. ხო. სახლი რა? სახლის ხო, ახლა რატო ასე გაკეთებული ესენი? ორჯერ, ორჯერ მეთქი, ხუთჯერ მოვკდი ამ კიბეზე ასვლის დროს, ხან აქით გადმოვარდი, ხან აქით დავმიმძე. ეხლა ავიყვანე ეს ყველაფერი, შემდეგ გავაკეთე ეს. აუ, ძალიან ვიცვალე ბიჭო. დავაი ავიდა ერთი, ასე ავდივარ უფრო. დავაი არ ბლეთ. ბოდიშით 22 სიტყვა ვთქვი. აჰა, რა გვაქვს დიდი არაფერი, მაგრამ გვაქვს. გამოვწვათ რკინა. აი ასე, საკმელზეც ჩავიდე. და დავაი ყველაფერი დავყაროთ აქ. ერთ ორ ცალ საჭმელს ავიღებ მარტო. დავაი ბლეთ. ბოდიშით. ბოდიშით უწმენწური სიტყვებისათვის. პირველი გაიხსნა ხორცით. კაი. დავაი მოკლე ბლეთ. ბოდიშით უწმენწური სიტყვისთვის. ალე ჰოპ და გადავრჩით. თორემ გვენძრეოდა. წყალი იყო უბრალოდ. მეორე მაღარო. კაი, არ მჭირდება, არ მაინტერესებს. ქათა მოკვდი. დავაი წავიდა საჭმელი. ყველაფერი მოვიპოვოთ. ჩანს. ცხვარი მჭირდება. ხო, ცხვრებს, იმიტომ ვკლავ, რომ ხო, სიძლევა რა. შენ გგონია გამექცევი პატარა. ხო, ხორცი დაგვიგდო. ჩვენი სასახლე ჩანს. სასახლე მეთქი. რა სასახლე ბიჭო? სასახლის ტუტ არ დავაბოლავ. და მოვძუძგეთ სახლში სანამ ზომბი დასპაუნდა. ახლა რატომ? აუ მაგათი მოკვლა მეზარება, მაგრამ ხო, იგი მჭირდება ლეველი, მაგრამ მაგათი მართლა. აი რთულია პროსტა რა. გამკლავება 1 5 6 ცალზე ერთად. აი ჩემმა ბიძაშვილმა გადაიღო ვიდეო, არ მახსოვს ახლა მისი YouTube-ის ჩენელის სახელი. არ მახსოვს და ესა აი დაიმონდებში იყო ტიპი. რაღაცა ერთი. სოფელი რო იჩითება, აი მაგ იყო რა. სოფელში მივიდა და სოფელი დაუღამდა და მოდის და სახლში მისულმა აი მოკვდა. რატო გითხრა? ჰერობრაინმა მოკლა. თვით ჰერობრაინმა. თვით ჰერობრაინმა არა, მაგრამ ჰერობრაინი რო იყო კი ვიცი. და აქ ხო იყო დებილი ცხოველი ხო იყო აქ. და სპაიდერი მოდი. ოთხი კრიპერი რა გინდა შენი ბაბუი. დავყვე ვეძებოთ ას ტყე შვიართ. ახლო მახლოს არ იჩითება, მაგრამ კაი, ხელის საკვები კი გვაქვს. ხო, და რაც შეიძლება ახლა ვიდეოს ცხვარი დავეშვით მის მოსაკლავად. ცხვარი ნუ გარბიხ ჩესნა. ცხვარი რატო გარბიხარ, როდეს ბიჭო, დაიჭარე. გითხარი დაიჭრე, მეთქი. შენ პაწუკა ხარ. ხო, დავაი ახლა ავიდეთ სახლში და დაგემშვიდობებით. საჭმელი, აი კადრის გარეთ მოვიპოვებ საჭმელებს. ვითევზავ, აუ გავაკეთებ ბანგეს, ვითევზავებ. ობსიდიანს მოვიპოვებ და ერთ-ორ ცალ დაიმონდსაც მოვბრძემნი რა მაღაროსკენ. მოდი აქ დავინახე 7 წელს. ოუ, ჩემი რას ჭედავს. ეს ავიღო, ჩადო მეორეშიც ბიჭმა. დავაი, ახლა მე მივიზამ ასეთ რაღაც აქ ხშირად ვვარდები მე. აი Skywars-ი თუ იცით მეგობრებო, კომპიუტერში, აი ამ სისქეზე გამყავს ის Skywars-ის ბლოკები. ხო, ბლოკი გამითოვდა, რა თქმა უნდა. დავაი, მოდი, აი თქვენ თვალწინ დაუკრავთ, აუ. აი, რა ქვია, ანკეს 1 2. დავაი. ასე და ანკესი. აი აგერ ანკესიც. კაროჩე. ჩავალაგებ ყველაფერს. აღარ ეტეო. მეორე ხორცი. ჩავყაროთ ყველაფერი. ნახვამდის მეგობრებო, მე დაგიბრუნდებით მომავალ სერიაში და ვიდეო კადრს გარეთ მოვიპოვებ რამ ერთ დაახლოებით 5-6 ცალ დაიმონდს, მეც არა. რა ვიცი, რამდენსაც ვნახავ. აი დავიფიცები. დედას გეფიცებით თუ ავიღო კრეატივიდან. კაროჩე, ნახვამდის.